ატომ თავდაცვის მინისტრო ეინა ჯოთახურძის სახელობის ჯარში საგანგოსაცავო ცენტრის პირანჩი მადგენლობა ტანკისტის პროფესიულ დგასთან დაკავშირებით მოწყობილია ცენტრის მეტაური პოლკოვნიკი გელხაური გამარჯობათ ბატონებო საქართველოს ჯარისკაცებო მოწვეულ სტუმრებო ჩვენ დარწმუნებული ვარ ჩვენი გონიურული დიპლომატიით ჩვენ აუცილებლად მოვახერხებთ დროებით დათმობილი ტერიტორიების დაბრუნებას და ასევე ქართველთა და აფხაზთა ოსთა და აფხაზთა ძმობის აღდგენას მე დღეს ნამდვილად დამაყივარ როცა ვდგევარ აქ ძირძველ ქართულ მიწაზე თქვენ ხართ იმ ქვეყნის შვილები რომაც არაერთი გმირი გაზარდა ჩვენ მართალ საქმეს ვაკეთებთ ამიტომ ღმერთი ჩვენთანაა მალობთ ვემსახურები საქართველოს ვემსახურები საქართველოს ახალციხის სატანკო ცენტრს დღეს მივანიჭეთ შოთახურციძის სახელობის გახდა ეს არის გმირი რომელმაც 2008 წლის აგვისტოს ომის დროს თავი გამოიჩინა და სამწუხაროდ გახდა რუსეთის ავიაციის დაბომბების მსხვერპლი. მისი გმირობის მაგალითი უნდა იყოს უკმაყოფილი და სწორედ ეს არის ჩვენი სულის უტეხობა, სწორედ ამით დასტურდება, რომ ჩვენ ვაგრძელებთ ცხოვრებას, ვაგრძელებთ განვითარებას და ქართული ჯარი იქნება ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი განვითარებული ნატო სტანდარტების ჯარი მთელს რეგიონში. ცნობილ ჯავშა სატანკო ცენტრს, რომელმაც არაერთი კარგი სამხედრო მოსამსახურე აღზარდა, ეწოდა ლეიტენანტ ხურციძის სახელობის სასწავლო ცენტრი. ჩვენ მოხარულები ვართ, რომ მსგავსი სახელების მინიჭება იქცა ტრადიციად და ჩვენი ახალგაზრდა თაობა, ახალგაზრდა სამხედროები აღიზრდებიან სწორედ აი ამ სულისკვეთებით. სიხარული მომანიჭა ხელმძღვანელმა მთავრობამ, მინისტრმა, გენერალური შტაბის უფროსმა და ყველა იმ მაღალჩინოსნებმა, რომლების გვერდშიც იზრდებოდა შოთა ხურციც. ეს დიდი დამსახურება არის. ყველა იდარის კაცი, რომლებიც აქ იყვნენ, ყველა აი მე ჩემშვილება თაგვიქვა, მეც და მიულოცო მინდა ყველას.